ჩვენი სტუმარი გახლავთ მწერალი მარიამ წიკლაური, რომელმაც გამოსცა ახალი წიგნი, მისი პირველი რომანი სახელწოდებით ჩემი აფრიკელი ბებია. მოგესალმებით, ქალბატონო მარიამ, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით და მადლობა მეგიხდით, რომ ყურადღებას უთმობთ ამ ჩვენთვის ძალიან საინტერესო სიახლეებს. პირველ რიგში გილოცავთ ახალი წიგნის გამოცემას, რომელიც ხვალ იქნება წარმოდგენილი თბილისის საერთაშორისო წიგნის ფესტივალის ფარგლებში და იცის მაყურებელმა, რომ სწორედ ხვალ 26 მაისს იხსნება ეს ფესტივალი. Ეს არის თქვენი პირველი რომანი, როგორც მე უკვე ვთქვი, უფრო საზოგადოება გიცნობთ პოეტური კრებულებით. Და აი საინტერესო არის, როგორ მოვიდა ეს იდეა, რომ რომანი დაგეწერათ და რაზეა საერთოდ ეს წიგნი? პირველ რიგში მადლობა კიდევ ერთხელ, მეც მივესალმები ტელემაყურებლებს და საერთოდ მთელ თბილისს ვულოცავ, რომ ხვალ წიგნის ფესტივალი იხსნება, იმიტომ რომ ეს წლებია უკვე 24 ფესტივალია და იმდენად დიდი დღესასწაულია ქალაქის კულტურულ ცხოვრებაში. იმდენად დიდი მოვლენა უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში ყველასთვის, რომ აი ნამდვილად მისალოცია და მეც რომ მონაწილე ვარ ამ ფესტივალის, ეს რა თქმა უნდა მე პირადად ძალიან მახარებს და წელს განსხვავებულად სხვა წლებისაგან, პროზაული წიგნებით ვარ წარმოდგენილი, პროზა, რომელიც აი არ ვიცი როგორ შეიძლება თუ არა ეს. მე ვაჩვენებ მაყურებელს. ჩემი საინტერესო დიზაინი აქვს, ირინა ცინცაძე არის ილუსტრატორი, ილუსტრატორი, კი. ეს წიგნი გამოსცა გამომცემლობა პალიტრა ელმა და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მათ ძალიან კომფორტული თანამშრომლობისთვის და იმ პერიოდისთვის, რაც წინ უძღოდა წიგნის გამოცემას. დიდი მადლობა ქალტონ მანანაჯანელიძეს, რომელმაც პირველად წაიკითხა და თქვათ ურჩია თავის გამომცემლობას, დაინტერესებული იყვნენ ამ ტექსტით. უღრმესი მადლობა ქალტონ მაიალუდაურს, ძალიან დიდი მადლობა თაკო სამხარაძეს, რომელიც უშუალოდ უძღვებოდა ჩვენ სამუშაო პროცესს და მე უკვე დიზაინერს და მხატვარს ირინა ცინცაძე, ეს რომელმაც გააცოცხლა და ძალიან შესაფერი ესთეტიკის მხატვრობით, ასე ვთქვათ, ნახატებით გაგვიფორმა წიგნი. ეს არის ხო ცოტა უცნაური სათაურია, ყველა მაგას მეკითხა, რატომ აფრიკელი ბებია? მინდა გითხოთ, ჩვენ აფრიკელი ელენია მთავარი გმირი, ხო? კი, ჩვენ ოჯახში ჰყავს ბებია, ელენეს ბებია, რომელიც მართლა აფრიკაშია დაბადებული, მართლა კონგოში. და ეს იდეა მას მერე რაც გავიგეს, სულ რაღაცა მაპროვოცირებელი იდეა კი არა, ეს ინფორმაცია, ასე ვთქვათ, მაპროვოცირებელი აღმოჩნდა ჩემთვის, თუმცა ეს სადღაც 9-10 წლის წინ დავიწყე ამ წიგნის წერა და შევწყვიტე რაღაც ამბის გამო, მერე დამეკარგა საერთოდ ფაილები და სრულიად შემთხვევით აღმოვაჩინე კომპიუტერში რაღაც ნაწილი ტექსტისა და ისე გამიხარდა და ხო, აი შარშან ისეთი სტრაფი ტემპით დავიწყე, იმიტომ რომ ყველაფერი ის რაც აქ წერია, აი ყველაფერი მქონდა უკვე დაწერილი თავში სადღაც და ვიცოდი, არა უბრალოდ ფიზიკურად უნდა განმეხორციელებინა ეგ წერის საინტერესო და შემოქმედებითი პროცესი საერთოდ. იცით რა, სულ უცნებობდი სიმართლე რომ გითხრათ, რომ დამეწერა პროზა ბავშვებისთვის, იმიტომ კი არა რომ არ მიყვარს ლექსები და პოეზია. არა, დამეწერა და აი წელს მაგ წიგნის გარდა კიდე გვაქვს რა ქვია შენს მეგობარს გამოცემობა შემეცნებაში გამოცემული წიგნი და ეს უკვე მესამე კრებულია ჩემი პროზის კრებულები, უჩვეულო კვირა დღესაც თუ ჩავთვლით, რომელმაც არაერთი პრიზი მიიღო და ჯილდო, და რომელიც ძალიან ბედნიერ ვარსკვლავზე დაიპადა, მინდა გითხრათ ახლა და უბრუნდეთ აფრიკელს. აი რაზე არის ეს წიგნი და რა არის თქვენი სათქმელი ამ რომანით? აი ეს არის ყველაზე მთავარი, რომ რას ვეუბნები მე ჩემს მკითხველებს და ბავშვებს ესეც აკეთებს, ხო, მაგრამ მარტო ბავშვებისთვისაც არ არის ეს წიგნი, მოდი ვთქვათ. აქ არის სხვადასხვა თაობის ადამიანების ურთიერთობა, კერძოდ ნოეს ბებიას თაობა და შვილიშვილები. აქ არის ოჯახის ისტორია, თავისთავად ბევრ საბავშვო წიგნშია რა თქმა უნდა ასეთი პერსონაჟები და ოჯახების ისტორიები, მაგრამ ეს არის ჩემი ცდა, რომ ბავშვებისათვის რაღაცა თბილი, კარგი, საინტერესო წიგნი მეჩუქებინა და რომ საერთოდ ამ სფეროში მე ვიმუშაო და მათ ვუთხრა, რომ სამყარო არის მისი მრავალფეროვნებით ძალიან საინტერესო და როგორღაც ჩვენ უნდა ჩავწდეთ მის აი ფარულ მხარეებსაც. აქ თქვენ ნახავთ ცოტა ისეთი განსხვავებული სიუჟეტი, აი არსებული ყველა იმ საბავშვო წიგნის სიუჟეტებისგან, ნუ ეს ასეც უნდა იყოს ახალში, ეს არაფერი ისეთი ორიგინალური არ თქვი, მაგრამ იცით რაშია საქმე, მასშტაბიც ძალიან დიდი აქ ამ წიგნს.
ამბები ხდება საფრანგეთში, ნორვეგიაში, კონგოს რესპუბლიკაში და საქართველოს მთიანეთში, კერძოდ ფშავში. აქ არიან ადამიანები და მოქმედებები, ეს პერსონაჟები, არა მხოლოდ ადამიანები, არამედ ტროლებიც, არამედ რაღაცა ფენტეზის ჟანრის ელემენტებია. იცით რა, თითქოს რეალური ისტორიაა, მაგრამ აი ეს ფენტეზი მას კიდე უფრო ჩემი თვალთახედვით საინტერესოა. ანუ თანამედროვეობის ძალიან საინტერესოა ხდება, რომ ისეთი რაღაცები ხდება, რომ გაოცდები არა და ისე რეალურად ხდება ეს და ნუ მე ვთქვი, რომ ბუნებრივად ხდება და ებმის ეს სიუჟეტის განვითარება, რაღაც ისე მიედინება ისეთი არხით. თან ეს არის ძალიან თანამედროვე იმ თვალსაზრისით, რომ მე კიდე წეს 9-10 წლის წინ ამისწერა, მაგრამ მაშინ პანდემია და არაფერი არ იყო და ბუნებრივია ეს მერე ჩავამატე უკვე რეალურად, როცა ჩვენ მართლა გავიარეთ აი ეს რაღაცა ძალიან სახლის პერიოდში, ხო, ყოფნა ბებია როგორ ცდილობს, რომ აი ნებისმიერი საშუალებით ბავშვებისთვის საინტერესო გახადოს ეს წლები, იმიტომ რომ ემოციურად ბავშვი იმდენად აი ძალიან ესეთი არ შეიძლება ემოციური განვითარებაში ბავშვის ჩამორჩენა, ეხლა იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა იქ გვაქვს ვირუსთან ბრძოლის რაღაც პროგრამა მსოფლიო გამოცხადებული, ეხლა ჩვენ ვერ ჩავკეტავთ ხო ამ ბავშვებს და ისინი ასე თუ ისე ჩავასახლეთ რაღაც ვირტუალურ სასახლეში, მაგრამ ჩავკეტეთ, რეალობა ასეთი იყო. ხო და აი ეხლა ეს არის მცდელობა იმისა, როგორ ვიმოგზაუროთ ინტერნეტის საშუალებით, რაში გამოვიყენოთ ინტერნეტი. ჩვენ ხო სულ ნერვიულობთ იმაზე, რომ აი ბავშვები რაღაც უ ეკრანთან არიან. შეიძლება რაღაცა პერიოდი, რაღაც პერიოდი კი არა, მუდმივად ჩვენ ვეძებოთ აი მაგ ეკრანის სიკეთე და მაგ სივრცეების სიკეთე და ბები ამაში ხო ჩახოსანი. რა არის ეს სიკეთე? აი თქვენი წიგნიდან გამომდინარე. აი ხო მე არ მინდა რომ ყველაფერი მოყვეთ, არ მინდა რომ გავხსნათ. მაშინ სხვა შეკითხვას დაგისურვებთ. აი სადღაც ეს შეიძლება წაიკითხოს, წაუკითხოთ გვენი დახმარებით 6-7 წლის ბავშვებს, მაგრამ ძირითადად აი თვითონ რო წაიკითხავს ბავშვი და აი ტექსტს რომ აი გაყვება და მსუბუქად იკითხება, ისე რო ვთქვათ, არ არის რთული წასაკითხი ტექსტი და ესე მიყვები 8-12 წლის ბავშვს, აქ ძალიან ბევრი და საინტერესო ამბავი ელის. ხაბოტონ მარიამ, თქვენ თქვით ძალიან საინტერესო რამ, რომ აი დაკარგული ჰქონდათ ფაილები და 10 წლის შემდეგ განაგრძეთ წერა და აი როდესაც ნახეთ აი ეს თქვენი ძველი ნაწერები და აი მიაბით უკვე შემდგომ აი ახალი თავები. აი ეს პროცესი ალბათ ძალიან საინტერესო იყო, ის რომ გადაიკითხეთ, რა აღმოაჩინეთ ისეთი რა გაგიკვირდათ და შემდეგ აი როგორ მოხდა რომ აი ეს ვთქვათ როგორც თქვენ ბძანეთ რეალობას ასახავს გარკვეულ ცივად, ხო? და ხო ეს პანდემიის პერიოდი და რამდენად რთული ან ადვილი იყო აი ბიბმა 10 წლის წინამდელ ნაწერში. იცით რა, ვინც ეხლა ვინც შემოქმედია თუ აი მისმეს მწერალი მაგალითად შემოქმედი ადამიანი, ხო, იმან იცის რომ ეს არის უბედნიერესი წუთები, როცა ადამიანს გააქვს საშუალება რომ წერო. და მე ესე ვწერ და ალბათ ყველა ესე წერს, რომ მე ვარ ხოლმე შესული ტექსტში, აი მიმიკებზე რომ შემხედო როგორ წერ, ისეთი სასაცილო არ, იმიტომ რომ აი ყველაფერს აი განვიცდი, ისე რომ აი იქ ვარ, როლში ვარ, აი ჩემი თეატრია წიგნი და ჩემი სპექტაკლი და იცით რა არის, ეს ყველაზე საინტერესო პერიოდია საერთოდ მწერლისთვის, ეს ხა მითუმეტეს ჩემი ხუთი შვილი, შვილი, დიდი ოჯახი, ბევრი საქმე ფიზიკურად სულ რაღაც 1000 სხვა გამოწვევები, ხო და მაინც რომ ამას ახერხებ ხარ, ნუ ნეტარი, ხო და აი ას დიდი სიყვარული გამოვატანი ამ წიგნს მკითხველთან, ძალიან გამიხარდება თუ უბრალოდ მივა მკითხველი, იცით იმდენი კარგი ავტორი ყავს ჩვენ, იმდენად კარგი სხვა წიგნები გვაქვს ბევრი სიახლე ელის ფესტივალზე, ყველა გამომცემლობას, ეხლა მე ნუ ვთქვათ პალიტრის წიგნი წარმოგიდგენთ, მაგრამ ასევე მაქვს შემეცნების გამომცემლობა, ხო, შემეცნების წიგნი. აი ეს არის რა ქვია შენს მეგობარს, ხო, ორი სიტყვით კითხვით, მაგრამ ხომ არაფერს დაამატებდით, ესეც პროზაული. ესეც პროზა, ეს ოღონ ერთი ესეთი მოთხრობა არის, ოღონ არის აქტივობები ბევრი ამ წიგნში და ახლავს თან ეს ბარათები, ძალიან საინტერესო ბარათები, რომელსაც ეს უფრო მცირე ასაკის ბავშვებისთვის ალბათ. ეს ხო, ეს უფრო კი, ეს უფრო 7-8, აი ეს რამ ხო თავისი ბარათებით, იმიტომ რომ ეს ადამიანები, კითხველები ხო, ის ასაკია, როცა უკვე თვითონ ურთიერთობენ ტექსტთან, თვითონ კითხულობენ და ამდენად ასე ვასახელებ. ეს წიგნი ლიაშა ალვაშვილმა როგორც პროექტის ხელმძღვანელმა გააკეთა, ნანული ბურდულთან ერთად, არაჩვეულებრივი მხატვარია ნანიკო და
მოკლედ, რა ვიცი, თანამშრომლობდა. ეს კი არის ბაღის სხვათა შორის ძალიან ჭირს პოეზიის გამოცემა ხოლმე და მე პირადად ამაზე სულ გული მწყდება, იმიტომ რომ ბევრი რაღაც მაქვს. ითვლება პოეზია სამწუხაროდ, მე ამას ვერ ვეგუები, ვერასოდეს ვერ შევეგუები, მაგრამ პოეზია ითვლება არაკომერციულად და ნუ ძალიან კარგი რაღაც უნდა გარისკო გამომცემულო და კარგი წიგნები შესთავაზო, რომ ეს ჩაგეთვალოს ალბათ, რა ვიცი, ესეთი ну усარგებულ საქმეთ არ ჩაკეთებულა. ამიტომ ეხა გამოიგონეს ეს იცით არა და ულექსოთ წარმოუდგენელია ბავშვის არსებობა. ულექსოთ ბავშვის განვითარება. რა ვიცი, მისი ლექსიკის ფანტაზიის არა. და ამიტომ აი ეს სახე მოუძებნა შემეცნებით ბარათებზე 30 ლექსია ჩემი უკანა მხრიდან არის ლექსები და წინა მხრიდან არის გადაწყვეტილი ესე. ხო, ბარათები ესეც გამოცემა შემეცნების პროექტია. და აი ესე იგი ამ სახით არის ლექსი. კი, უკან არის ლექსები და თან რაღაც თემატური, რომელიც აი კონკრეტულ აქტივობას უკავშირდება. ესე იგი რაღაცა ტენდენციაც არის სხვათა შორის, რომ ბავშვებს ლექსებს ესე აღარ აზეპირებინებენ, ხო? აღარ ასწავლიან. ეს კიდე სხვა საკითხია, დაზეპირებით ხო? თითქოს იცით რა არის, აი რაღაც მეხსიერებასაც აუმჯობესებს. ჩემი აზრით, ყოველ შემთხვევაში შეიძლება საკამათო თემა იყოს, მაგრამ თავისი პლუსები აქვს. რა თქმა უნდა. ამ დაზეპირებასაც. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა და ეს ესეც უნდა იყოს, მაგრამ ეხა ხო იცით ახალი რაღაცა მეთოდოლოგიებით, ახალი რაღაც აზრებით და მოკლედ კრეატიული მიდგომებით რატომღაც იმ ახალზე. ახალზე ვმუშაობ, ეხლა არ ვიცი სათაური ვთქვა თუ არა, მაგრამ ეს არის პროზა, ისიც პროზა, ერთ-ერთი გამომცემლობასთან მაქვს ურთიერთობა და ნუ მისთვის ვაკეთებ სპეციალურად და მერე ვიწყებ მეორე რომანს და ახლა წინასწარ ლაპარაკი არ მინდა, მაგრამ აი თუ ეს აფრიკელი ბებია შეიყვარეს ბავშვებმა, ეს მე ძალას და სიმხნევეს მომცემს იმისათვის, რომ სტრაფად გავაკეთო მეორე წიგნი. თემა მაქვს, აი მთავარი მაინც არის სათქმელია, მაინც თემა რაღაცა ორიგინალური უნდა იყოს, ხო? აუცილებლად. სხვა შეიძლება სათაური ძალიან მნიშვნელოვანია. სათაური კი, კარგი სათაურია თქვენ. მინდა გაგიჩით და სათაური ხიბლავს ადამიანს. ხო, იცით ინტერეს აღძრავს. ხო, ინტერეს აღძრავს და ნუ სათაურშიც ხო, არის ინტრიგა, რომელსაც მინდა რომ რაღაცნაირად თქვენი ყოველ შემთხვევაში მკითხველების ყურადღება რაღაც მიიქციოს ყურადღება და ამან იცით რა არის არ მინდა ჩავთვალო ის, რომ ქართველი ბავშვებისთვის ქართველი ავტორები არ წერენ კარგ წიგნებს. ქართველი ავტორები მუშაობენ, ბევრი ჩემი მეგობარია, ზოგი უცნობიც, მაგრამ ბევრი მეგობარი, ნაცნობი მწერლები, ყველას მინდა წარმატება უსურო და საგამომცემლო სექტორს, რა თქმა უნდა. იმიტომ ჩვენ ერთმანეთზე ვართ დამოკიდებული, ერთმანეთოთ არ ვარგივართ და ამ ბოლო წლებში აი ამას წინათ დავესწარი გერმანულ ერთ ვორკშოპს, რომელიც მწერალთა ახლმა დააორგანიზა და ძალიან ესეთი კარგი სასარგებლო შეხვედრა იყო და იქ გერმანელმა მწერალმა, საბავშვო მწერალმა, საბავშვო მწერლობას ეძღვნებოდა ეს ვორკშოპი. იქ თქვა ხაზგასმით, ჩემი დიდი აი სატკივარი, მეც ამას ვულ ვამბობ, მაგრამ მაინც გერმანელი რო იტყვის, ხო იცით, ქართველების დამოკიდებულება და იქ ითქვა, რომ ძალიან კარგია თარგმნა, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა თარგმნოთ, გამოვცეთ ყველაფერი მსოფლიო მონაპოვარი საბავშვო ლიტერატურის, მაგრამ ბავშვებს აუცილებლად სჭირდება აი თავისი ბუნებრივ წიაღში ავთენტურ ენაზე აღმოცენებული და შექმნილი ლიტერატურა, ანუ ქართული ლიტერატურა სჭირდებათ ქართველ ბავშვებს და მე მიხარია, რომ გამომცემლები ცოტა მეტი წყალობის თვალით უყურებენ ამ ბოლო დროს ავტორებს. ძალიან დიდი მადლობა და ვიცით, რომ ყოველთვის განსაკუთრებული ადგილი აქვს ხოლმე საბავშვო სექციას წიგნის საერთაშორისო ფესტივალზე. ხვალი ხსნება ეს ფესტივალი და ეს წიგნები, რაზეც დღეს ვისაუბრეთ, სწორედ იქნება წარმოდგენილი ხვალინდელი ფესტივალის ფორმატში. მე მაყურებელს მინდა შევახსენო საფესტივალო ფასით, აი ესეც ვთქვათ, რომ ეს უფრო დაბალ ფასებში არის. კიდევ უფრო მეტ ინტერეს აღძრავს ამ ფესტივალის მიმართ. და შაბათს პირველ საათზე კონკრეტულად ჩემი აფრიკელი ბებიას პრეზენტაციაზე ვიწევ თქვენს ტელემაყურებლებს, ბავშვებს, უფროსებს, პირველ საათზე კონკრეტულად ამ წიგნის პრეზენტაციაზე. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებ და მაყურებელ შევახსენებ, რომ მწერალი მარიამ წიკლაური საუბრობდა ერთსულოვნების დილის სტუდიაში.